Cinegal Sakmeta Samnistros Mtkitsebit Bizina Ivanishvili Mizan Mimartulat Stilobs da Sustos Kanoni da Demokratia Sakartveloshi. Vano Merabishvilis Moadgili atskhadebs rom Sakhamtsipo Samosavali Printsipebis Sherqevis Uplebas Khelisupleba Artsert Pironebas an Politikur Partias Armisebs. Amjad Termini Nulovani Tolerantoba Ekazguladis Leksikashi Chindeba. Kartuli Otsneba Cinegal Sakmeta Samnistros Kontrbraldebebit Pasukhobs Koalitsiashi Atskhadeba rom Kanonze Magla Tavs Tavat Martveli Partia Aqenebs. Ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და პარტია ქართული ოცნება, როგორც ჩანს, ფიქრობს, რომ კანონზე მაღლა დგას. Და მუდმივად მიზან მიმართულად ცდილობს დაასუსტოს კანონი და შესაბამისად დემოკრატია ამ ქვეყანაში. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანს ქართული ოცნებიდან მთავარი პოლიტიკური გზავნილი უკან დაუბრუნეს. Სწორედ მის პრეზიდენტს და მის მთავრობას გონია, რომ კანონზე მაღლა დგას და ამის მხოლოდ ერთ მაგალითს დავასახელებ ამჯერად, ეს არის კონსტიტუციის ჭრა და კერვა იმის და მიხედვით, თუ როგორ ხასიათზე გაიღვიძებს სააკაშვილი. Ანუ მერაბიშვილის მოადგილის მიერ საქართველოს დემოკრატიულობაზე ხაზგასმა გაუკვირდათ ანალიტიკოსებს. ზოგიერთი მათგანი მის დღევანდელ განცხადებაში ივანიშვილის სახით მტრის ხატის შექმნის მცდელობას ხედავს. ზოგიც გულადეს შეცნობებზე მიუთითებს. Ესეთი რამ ხდებოდა ხოლმე საბჭოთა კავშირში, როცა იყო ხალხის მტერი, ხალხის მტერი იყო პოლიტიკური ბრალდება, ოღონდაც ისჯებოდა შემდეგ ჩვეულებრივად როგორც კრიმინალური დანაშაული. Შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებს არა კონკრეტულ მუხლებზე დაყრდნობით, არამედ პოლიტიკური შეფასებით აცხადებს ამას. Მან გამოაცხადა, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა, რაც არ გახლავთ სწორი, იმიტომ რომ მათთვის ასე მისაღები ორგანიზაციაც კი, როგორც არის Freedom House, 2012 წლის და 11 წლის შეფასებაში და შეფასება გაგზავნილია და ანგარიში მომზადებულია ბატონი დავით აფრასიძის მიერ, პატიოსნად წერს, რომ ეს არის ჰიბრიდული რეჟიმი. ხუთწუთიანი ბრიფინგის დროს ეკატერინე ზღულაძემ კიდევ ერთი პოლიტიკური განცხადება გააკეთა. გუშინ პოლიცია სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე ამორჩევლის მოსყიდვის სავარაუდო ფაქტზე გამოძიების პროცესში დროები დააყადაღა დასაწყობებული სატელიტური ანტენები. Ამ საქმეს არაფერი არ აქვს საერთო მედიის ხელმისაწვდომობასთან ან რაღაცამ დაგვართემებთან. ჩემი მხრიდან აუცილებლად უნდა შეფასდეს, რამდენად კანონის შესაბამისია ეს ქმედება, რამდენად პროპორციულია, რამდენად ემსახურება თუნდაც ლეგიტიმურ მიზანს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, წინასაარჩევნო პერიოდში და რეალურად უკვე არჩევნები არც თუ ისე შორს არის, ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს, რაც შეიძლება უფრო პლურალისტური მედია გარემოს შექმნაზე. Ombudsmeni imitats daintereseda tu randomnat kanonierat moqta Global TV's tekhnikis dagadageba. Daskmas amis shesakheb Georgi Tolushi mas shemde gaavrtseleps rats sakmis masalebs sheisavlis.